გამოიწვევს ფიზიკური პირის დაჯერებას 5, ხოლო იურიდიული პირის დაჯერებას 10000 ლარით. ალო. ბეჟან ვალხაზიო, კაი ვარიანტი გაიჩიტა, კანონი ამათ არ შეუცვლიათ, ისევ 10000 ლარის ჯარიმის ამბავია რა. ორ აივანში ამოვიღებთ. გუგული ბუღალტერია, გუგულ. შენებურად ბუღალტრულად რაღაცები გაწერე, მიწერე, მოწერე და ყველაფერი იქნება რიგზე, ხო? ბაროს ეხნია. სოსო. ჩვენ ვარ სოსო.